მოგესალმებით. დღევანდელი ეპიზოდი განსხვავებული იქნება ორი მიზეზით. თავს მიუძღვით გეიმინგ ლეპტოპ Lenovo Legion-ს და ჩვენთან სტუმრად იქნება ქართველი YouTuber-ი და გეიმერი ამიკო ზარქო, რომელიც კიდევ უფრო დეტალურად მოგვითხრობს Legion 5-ის შესახებ. და მასზე გამოცდის თქვენთვის აყვარელ სხვადასხვა თამაშებს. Salami, Amiko. Მოგესალმები. კარგად თავად. მივესალმები როგორც ალტა სახის მაყურებლებსაც. Და მადლობა დიდი როთ ეს მომეცით ესეთი კაი ლეპტოპის განხილვის საშუალება. პირიქით, ჩვენ დიდი მადლობა როგორც სტუმრე. მოდი ტრადიციულად დავიწყოთ unboxing-ით და თუ გექნება სურვილი შენ გახსენი შეფუთვა. დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ აქამდე არ მქონია ზოგადად შესაძლებლობა რომ გამეკეთებინა ლეპტოპის ან რაიმე კომპიუტერის unboxing-ი. როგორც უკვე ვიცი, Lenovo Legion-ის ტიპის ლეპტოპებს დაახლოებით 5 წელია უკვე უშვებს და რას ყველაზე მთავარია, ახალი თამაშების გამოსვლასთან ერთად ყოველ წელს ამ მოდელებს უფრო და უფრო აუმჯობესებენ და უფრო და უფრო ცდილობენ, რომ უარგონ ამ თამაშების, ასე ვთქვათ, მონაცემებს. და რავი, დიზაინსაც ყოველ შემთხვევაში არაფუჭებენ და ჩემი აზრით, რავი, საკმაოდ კარგი დიზაინი აქვს ამ კონკრეტულ მოდელს. მარშემელი არ დაგეთახმო, დიზაინი ძალიან სადა და ორიგინალური. გარე კორპუსი არ აქვს გეიმინგ ელემენტები გამოტანილი. აი ლეგიონიც ძალიან ორიგინალურად დაწერია. და ერთ ამ ბოდიში, ანუ როგორც ვთქვი, ლეგიონის ლეპტოპებს, ანუ ეს გამოარჩევს, რომ ეკრანის შემდეგ ისაა და 140 გრადუსით შეიძლება გადაწიო და ასევე პორტები, რაც შენ აღნიშნე, ნახე როგორი კომპაქტურია. და რა შეიძლება დისპლეის? აქვს 15.6 ინჩი. ძალიან მაინტერესებს გამოსახულება თამაშების დროს. ამ კონკრეტული მოდელის განახლების სიხშირე არის 120 Hz, რაც თამაშებში გვაძლევს გლუვი გამოსახულების საშუალებას და არის Full HD და მოდი ახლა მე შევიყვანთ ჩემს აკაუნტს, სადაც საკმაოდ კაი თამაშები მაქვს და უფრო კარგად გავტესტავთ მის გამოსახულებას. კლავიატურას რაც შეეხება, კარგი არის, ხვათაშორის რბილია, ტაჩპადი დიდია, მაგრამ ტაჩპადი ჩემთვის ცოტა მოუხერხებელია, როგორც გეიმერისთვის და YouTuber-ისთვის, მაინც ესე ვთქვათ, მაუსს ამჯობინებ და როგორც ვთქვი, Legion-ს აქვს თავისი მაუსი. ხო თან wireless. და შემიძლია შეგიქმნა უფრო კომფორტული გარემო. შენთვის აი მოგეწონდა ყველაფერი. აა, კურსასმენების ლეგიონისაა? კი, ლეგიონის არის კურსასმენების. მენიერი. მოდი ხა მას გავხსნი. მაუსი არის wireless-ი, რაც ჩემთვის საკმაოდ კომფორტულია, იმიტომ რომ ზოგადად პერსონალური კომპიუტერი მაქვს ახლა მე, ვინც მიცნობს და ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემა არის კაბელ მენეჯმენტი და აი, ასე ვთქვათ, wireless მაუსი მომიხსნის ამ პრობლემას, ხო და ნახოთ ახლა როგორია. ესე. ჰედსეტიც wireless-ია და უი, ესენიც გვაქვს აგერ და ამის აზრობა არის ჩემი ყველაზე საყვარელი მომენტი. სულ ახალია. ყველაბა ძრო. და რა შეიძლება პორტებს გვაქვს HDMI პორტი, ასევე 4 სწრაფი USB პორტი, ნუ არა მარტო უკანა მხარეს ხდება პორტები აქვს მარჯვენა და მარცხენა მხარეს, ასევე Type-C 2, აუდიო ჯეკი და პირდაპირ LAN პორტი, აი, ასეც ადგილს. ოკეი, წესით უკვე ჩვენი თამაშები უნდა ჩაეწერა. ნახოთ და ნახოთ, ნუ დეკი საკმაოდ დიდია, ამაზე არ შემიძლია ხაზი რო არ გავუსვა. კომფორტულია და ჩემ აზრით თამაშებთან ერთად საკმაოდ კომფორტული იქნება. საედიტოდ ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ზოგადად მე რო ვიღებ თამაშს, მე თვითონ ამონტაჟებ და დასამონტაჟებლად საკმაოდ კარგი იქნება ჩვენი გეიმპლეიები. ოკეი, ჩავხოთ ახლა ერთი თამაში. მოსკოც. ვიცი დაიწყებ, საინტერესო. კეთილია. კონკრეტულად ამ მოდელს აქვს Ryzen 7-ის, ასე ვთქვათ, პროცესორი და ვიდეო კარტა გვაქვს GeForce RTX 3050, რაც საუკეთესო არ არის, მაგრამ Full HD თამაშებისთვის კარგია და GTA-საც ფონი საკმაოდ კარგად უკაჩავს, ხო? აჰა. ოდნავადაც არის FPS-ი, ტემპერატურა საკმაოდ კარგად უჭირავს და ნუ ესე ვთქვათ, კარგად უმკლავდება ჩვენი ეს Legion-ის მოდელი GTA 5. სხვა თამაშებში არ ვიცი, ნახოთ. გვაქვს 3 მოდი, მაღალი შესრულების, ოპტიმალური და ჩუმი. აი, ახლა მაგალითად GTA ვთამაშობთ სრული დატვირთვით, ულტრა გრაფიკებზე გვიყენია და ვაკვირდები არც FPS დროპი გვაქვს. მოკლედ არანაირი ლაგი არ შემჩნევა, თამაში და ლეპტოპიც კიდე რაღაც განსაკუთრებულად ჩუმი არის თითქოს. ეს ამ მომკლეს.
მოკლეს. აა თამაში დროს მაუსი საკმაოდ კარგი არის. კარგია როს, ანუ სისწრაფის რეჟიმი შეგვიძლია აქედან შევცვალოთ და სხვადასხვა ჰედსეტი არ გაგვიტესტავს, ესე ვთქვა და ვნახოთ როგორი ხმაის მის და მგონი მარჯვენა მარცხენა ის არის. და მიკროფონიც გვაქვს, რაც ჩემს როგორც იუტუბერში საკმაოდ კარგი და პრაქტიკულია. ჰედსეტის მას კარგია, იმედი მაქვს ძალიან ხმამაღლა არ ვლაპარაკობთ, რომ გარედან საერთოდ არაფერი არ მესმის, დაჟე ჩემი ხმას არ მესმის, ახლა წესიერა და ახლა კადრს ვატრიალებ ჯეტიაში და ისა რა 360 ისმის ძალიან კარგად. მოდი ახლა მარტო ჯეტია რო არ გავტესტოთ, ჩავთოთ ფორზაც, თან ახალი თამაშია წელს გამოვიდა და ნახოთ როგორ წაიღებს ჩვენს ლეგიონზე. ოკეი, ფორზაც ჩაირთო და ჰედსეტში მგონი ძალიან ისმის ხმა, იცამი? კიდე მაღაზია შეგული აწევა. Да, рави, GTA 3 мне что-то გამიწვა, თუ გინდა შენს გათამაშება მას. Კარგი, რავი, დიდად მოყვარული არა. Кагит მომამჯერად, Forza მეცნებში მაგის ამშვენი. Ага. Арება საკმაოდ კარგად გამორთვის. Ага. Ай, ახლა ერთი ტრიკი გვინდა. არ დაეტყო რა მოსიგო. Ну, ახლა უკვე დარწმუნებული ვარ, ჩვენი ხმა აღარ ისმის, თან გავუწყა Forza თამაში. Та легионის წყალობით გონი მე მიწევს უკვე ამ ვიდეოს დასრულება, სულ ეს იყო. დღეს გავაკეთეთ მედანიკამ. Lenovo Legion 5-ის მოკლე მიმოხილვა და ჩემი აზრი რო დავაფიქსირო, საკმაოდ კარგი ლეპტოპი არის თავის ფაში თამაშებისთვის. არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა თავის, ეს ვთქვათ, ხაზს არ შეუსვა უბრალოდ აქსესუარების ხარისხს, ჰედსეტის ხარისხს თქვენ შეგავთ ახლა. Да, როგორც ლეპტოპის, ასევე აქსესუარების დეტალური ინფორმაციის ნახვა შეგიძლიათ აღწერა შეგვარე ლინკზე. მე კი დაგემშვიდობებით, ნიკასაც მადლობა რომ მომიწვია, უბრალოდ დარწმუნებული ვარ არის ჩვენი ხმა და კარგად. Давайте, კარგად იყავით.